მთავრობის კუთვნილი მანქანები, ხუთიანები, სხვადასხვა სამინისტროების, ბალანსზე არსებული ავტომობილების უმრავლესობა, ეგრეთ წოდებული წყვილი და ძვირადღირებული სახელმწიფო ნომრებით სარგებლობს. სამინისტროს სახელწოდების შემცველი სერიისა და ხუთიანი ნომრების მქონე მანქანებს, როგორც წესი, სამინისტროებთან შეხვდებით. თითოეული მსგავსი ნომრის ღირებულება 200-დან 250 ლარამდე მერყეობს, რაც საბოლოო ჯამში ბიუჯეტს ათასობით ლარი უჯდება. არც ერთი მანქანა, რომელიც ეხება პარლამენტსაც, უზენაეს სასამართლოსაც, ყველა დანარჩენს, გარდა წარმოადგენლობით ოპერატიული მიზნებისა, 15000 ევროზე მეტი სახელმწიფო აპარატმა არ უნდა შეიძლება. პრეზიდენტის განცხადებიდან არც ისე დიდი ხნის შემდეგ ათასობით ლარს სახელმწიფო ბიუჯეტიდან სამინისტროები მანქანებისთვის ძვირადღირებული ნომრების შესაძენად ხარჯავენ. ამის შესახებ ინფორმაციას ნეთგაზეთი აქვეყნებს. მასალიდან ირკვევა, რომ სამინისტროების ნაწილი ავტომანქანებისთვის ნომრებს ხუთიანით, ეგრეთ წოდებული წყვილი ნომრით და სამინისტროს სახელწოდების გამომხატველი აბრევიატურით ყიდულობს. როდესაც რევოლუციის შემდგომ სააკაშვილმა გაატარა ბრჭყალებში ეს დიდი და ძირეული რეფორმა, რომ დაწესდა სპეციალური მოსაკრებელი აი წყვილ ნომრებზე, მან მაშინ განაცხადა, რომ აი ახლა ეს 500 თუ 700 ლარი, რაც არის მოსაკრებელი, შევა ბიუჯეტში და ამ თანხას მიიღებენ ჩვენი გაჭირვებული პენსიონერები. და ახლა ეს ადამიანი აი ბოლომდე იქნა დეგრადირებული, რომ პირიქით ბიუჯეტიდან იღებს პენსიონერების ფულს და ბიუჯეტიდან აღებული ფულით ყიდულობს წყვილ ნომრებს. როგორც თავისუფალი საქართველოს ლიდერი ამბობს, ბიუჯეტის არამიზნობრივი ხარჯვა დღეს განსაკუთრებით სერიოზული პრობლემაა. მანქანა სერიული ნომრით MO003. აი აქ დგას კიდევ ერთი მანქანა სერიული ნომრით MO005. სამი ხუთიანი ჯერჯერობით ჯანდაცვის სამინისტროს ავტოფარეხში ჩვენ ვერ ვიპოვეთ, მაგრამ ვაგრძელებთ ძებნას. ლათინური აბრევიატურა მო ქართულად იშიფრება როგორც ჯამრთელობის სამინისტრო. ოფიციალური ინფორმაციით მსგავსი აბრევიატურა წყვილი ნომრით 200-დან 250 ლარამდე ღირს. მომავალ პარლამენტში ჩვენ ვიქნებით ერთ-ერთი ძალა, რომელიც შეიტანს საქართველოს პარლამენტში წინადადებას, შეიტანს კანონპროექტს, რომლის თანახმადაც მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში სახელმწიფო ხარჯები შემცირდება 1.15%-ამდე სახელმწიფო მოხელეებზე გაწეული ხარჯები. აი ახლა მოვედით სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროსთან და სამი ხუთიანიც ვიპოვეთ. სამინისტროს ბალანსზე არსებული ტოიოტას ძვირადღირებული ავტომობილის მხოლოდ ნომერი 250 ლარი ღირს. იმავე უწყების აბრევიატურის შემცველი სერიი და ძვირადღირებული წყვილი ნომრებით აქ MSY 100, 200 და 300 დგას. თქვენს უკან არის ავტომანქანა, რომელსაც აქვს აბრევიატურა CSCO და 007. ეს არის 17 ხარჯი, რომელსაც წევს ბიუჯეტი და წევენ ეს უწყებები იმისათვის, რათა ეგრეთ წოდებული პრესტიჟული ან მსგავსი ნომრები ჰქონდეთ. ჯერჯერობით უცნობია, როგორ უყურებენ ბიუჯეტიდან ძვირადღირებული წყვილი ან ხუთიანი ნომრების შეძენას ჯანდაცვის და სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროები. ამ საკითხზე მათ დღეს კომენტარი არ გააკეთეს.